ნოლი შაქარი და საოცრად გემრიელი დესერტი. თუ ახლა წვენაში კლების გზას გადიხარ, აუცილებლად უნდა შეინახო. ეს არის ბეზეს სხვეულა, რომელიც სავსეა ცილებით, ზუსტად იმით, რაც დიეტის დროს გვჭირდება. მარტივი, სწრაფი მოსამზადებელია, ძალიან მოგეწონება და ხშირად მოამზადებთ. დღეს გვექნება ყველასათვის საოცნებო ანბოქსინგი. ეს არის Kenwood-ის Cooking Chef-ის უახლესი მოდელი. მას შეუძლია მოგიმზადოთ წვნიანი, მოხარშოს, შეწვას, აწონოს, ამზადებს მოხარშულ კრემს და პოპკორნს. მოყვება ცომსაზელი, მოსარევი და ასათქვეფი საცმები. უმაგრდება 25-მდე სხვადასხვა საცმი და ნუ მოკლედ ერთი ქალია სამზარეულოში. ახლა დავუბრუნდეთ ჩვენს ჯანსაღ ნამცხვარს, რომელსაც კვერცხის სუნით დასაკარგად დავუმატებთ მწიკვ ლიმონმჟავას და გავთქვიფავთ მყარი ბეზეს მიღებამდე. გადაგვაქვს პერგამენტჩაფენილ საცხობ ლანგარზე და ვაცხობთ 15-20 წუთი. მე ცოტა დიდხანს მომიწია ღუმელში დაყოვნება და ოდნავ გამომიშრა, თუმცა ასეც ძალიან კარგი გამოვიდა. სანამ ბეზე გამოცხובה, იქამდე მოვამზადოთ გულსართი, რისთვისაც მე გამოვიყენე ბერძნულ იოგურტს, დამატებული თაფლი, ცოტა ჩიის მარცვალი. შეგიძლიათ გამოიყენოთ პროტეინის პუდინგიც. კრემისებურად გადავუსვათ, კარგად გადავანაწილოთ, შემდეგ თავზე მოვაყაროთ სასურველი ხილი, მე მქონდა გაყინული მოცვი და ბანანი, ჩამოვაჭრათ უსწორმასწორო გვერდები, გადავახვიოთ ისე, როგორც ვიდეოშია ნაჩვენები და გემრიელად მივირთვეთ ისე, რომ სინდისის ქენჯნამ არ შეგვაწუხოს.